خبر جواب؟ خبر جواب. بني سخلة بمخارج. يورج دامك. نعم دعك تحسين هذا. سكوا. كان نمبر سمعت؟ أرما تبص كسرة. لبا. Ծերին աղաց չտիլև տրավացած մարդում ագասկետը։ Մեկի արի չեմի թվալևիր, ում էլից անգոյվա, միրտքիլ դեպածան։ Როგორც მივხვდი, შენ ხედველობის პრობლემა და ხო გიორგი? უსინათლო. უსინათლო ხარ სულია. მეგი რატო არჩიე შენს პარტნიორად? ერთმანეთს ავსებთ. ერთმანეთს ავსებთ რითია? მეგი შენ რატო გადაწყვიტე რომ ირაკლისთან უნდა გეცელი? მეგი არ ესმის. Rasmela. Ესეთი ექსტრემალური ნომერი ჩვენთან ჯერ არ ყოფილა, ანუ ყოფილა როდესაც უსინათლოები იყვნენ სცენაზე, ყოფილა როდესაც სმენა დაქვეითებულები, მაგრამ ორივე ერთად არ ყოფილა არასდროს, ნამდვილად. Ну წარმოვიდგინოთ ალბათ მაყურებლისთვის რა რთულია ცეკვა იმ გადაადგილება ადამიანისთვის, რომელიც ვერ ხედავს, მაგრამ ასევე რა რთულია ცეკვა იმ ადამიანისთვის, რომელსაც არ ესმის მუსიკა, მაგრამ ყველაფერი უნდა ააყოლოს ამ მუსიკას. Браво! Георги, მე მითხარ რომ გითხრა რომ მეკი ძალიან ლამაზია. ძალიან ძალიან. იცის, იცის, იცის. ასევე მითხა მაყურებელს გითხრა რომ აი ახლა ერთი წამით ყველამ დახუჭათ თვალი. და წარმოიდგინეთ რა რეალობაში უწევდა ცეკვა. და ასევე გთხოვთ ყველას რომ აი ესე ხელით შეიზღუდოთ სმენაც. Რომ გამიხვდეთ კიდევ უფრო მეტად რართული იყო ის რაც გააკეთეს ამ ადამიანებმა. მე ვფიქრობ რომ ეს არის ნიჭიერი. ჩემთვის ეს არის ეს პროექტი. პროექტი რომელიც ყოველგვარ შესაძლებლობებს უხსნის ყველა ადამიანს. ამიტომ ბრავო ამ პროექტს. ბრავო თქვენ.
ძალიან ლამაზები ხართ და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ერთმანეთი იპოვეთ პირველ რიგში. და თქვენ ჩაკიდებული ორი ადამიანის ჩაკიდებული ხელი მოდი იყოს სიმბოლო ჩვენი მთელი დარბაზი და ჩვენი ერთიანობის. მე მინდა სრულიად გულწრფელად არა როგორც რუსთავი ორის დირექტორმა, არც როგორც ნიჭიერის ჟიურის წევრმა, როგორც ამ ქვეყნის უბრალო მოქალაქემ. მადლობა უთხრა ნიჭიერის შემქმნელებს, იმიტომ რომ ეს პროექტი გახდა ასევე სოციალური პროექტი, რომელიც აჩვენებს ქართველ საზოგადოებას, რომ არ არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები და შეზღუდული შესაძლებლობების პირები იმაზე მეც აღწევენ ცხოვრებაში, ვიდრე აბსოლუტურად რიგითი საზოგადოების წევრები. ძალიან მაგრები, ძალიან მაგრები.